სტუმრობაზე. გადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე. დუეტი იასონ ნადირაძე და ალექსანდრე მიქატუიძე. აპლოდისმენტები. ვაიმე! როგორც თვითონ უტიძე. მე მაპატიეთ. აი ესე. მი აი ესე. კიდე რამე შემიშალა სადაც სიტყვაში. ა ალექსანდრე მიქაუტიძე. იგა ა? ალექსანდრე მიქაუტიძე უთხარ. ალექსანდრე მიქაუტიძე. ასე. ეს. მაპატიეთ ბიჭებო, მაპატიეთ. ნუ შესაბამისად იასონ ნადირაძე თქვენ ბრძანდებით. როგორც ჩანს. შესაბამისად. ასე გამოდის ხო? ნუ თქვენი ანკეტებიც ისეთი შევსებულია. იდეალი ქალი კაცია ანკეტაში არის ასეთი რომ მიშა ანდღულაძე თათია სულუაშვილი. ნიკა არაბიძე არ ჩაწეროს შიგნით და გაგიცინოს მიშამ და მოგცეს ფული. სულუაშვილი. ხო. რაც შეეხება დანარჩენ. გადასარევი ჰობი გაქვს, დაჭეჭყილი ტაშტის გასწორება. მშვენიერი. კი ბატონო. საყვარელი კერძი უმწვადო შამფური. მშვენიერი. მაღლივი აქვს დამთავრებული. კი. ეს საყვარელი ცხოველები ორივე საინტერესო გიწერიათ. ღნაჩვი და მეორის მუტრუკი. თვითონ რა იცი? საყვარელი კერძი ხაჭაპური ოღონდ ყველიანი. არსებობს ასეთი ხაჭაპურებიც უყველო. უყველო, რა თქმა უნდა. კი, ოკრიბაში მე მახსოვს ბავშვობაში იყო ოკრიბაში. მაკარონი ამოდიოდა. მაკარონი ამოდიოდა შიგნით. და საცხოვრებელი ადგილი ორივენი ცხოვრობთ იმის გვერდით. რის? იმის ასე წერია, იმის გვერდით. იმის გვერდით. ბიძინას გვერდით რა. ჭიათურაში. ჭიათურაში. აა, ვინ ყოფილა თურმე? და სამოქალაქო სექტორიდან ყოფილან მოსულები. აი, გენაცვალე, სასიამოვნოა რომ მობრძანდით გვეწვიეთ. რაზე იმედია, ასე გაქვთ თქვენ ხუმრობები რაღაცი ძირითადად იუმორისტულები. წარმატება მინდა უსურვო ამ წყვილს. ძალიან კარგი. ვახო რამეს ხო არ დავამატებ? არაფერი, დავიწყოთ. წესები ვიცით. 3 2 1. გუშინ მამაჩემი ისედაც რომ მოხარშული თევზივით ჰქონდა თვალები ამოტრიალებული. ყვირილაში ჩინელი წყვილი ჩავარდა, მაშველებმა ოთხი ოჯახის წევრი გადაარჩინა. მამაჩემი იმხელა ტყუილზე დავიფიცე, სიკვდილს ეხლაც ებრძვის. ისე ღარიბი ოჯახი იყო ბიჭი რო არ ყოლოდათ ბავშვს სათამაშო არ ექნებოდა. გუშინ იმხელა მიწისძვრა იყო, ძლივ შევასწავლე. არ თქვა ეხა ეს არ ვიცოდიო. ეს არ იცოდი. ვიცოდი, კი ვიცოდი, მაგრამ მაინც მაინც ასე სასაცილოა. ხო. რო წარმოიდგენ, რითი თამაშობს პატარა ბავშვი საცოდაო. კი, სასაცილოა. ნამდვილად. კარგია. 50 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. ნიკოლოზ გაეცინა. რა თქმა უნდა ვაგზავნოთ. იყო რაღაცა კარგი. ისეთი დასაწყისია, კარგად დავიწყეთ, უნდა გავაგზავნოთ. აბა, მოვემზადოთ. 3 2 1. გუშინ იმხელა მიწისძვრა იყო, ძლივ შევასწარი სახლში. ძროხამ ისე დეიბღავლა სილიკონი გაძვრა. ბებიაჩემი ძროხას ისე გაეკიდა, პატრულმა ჯარიმა ამოუწერა. გუშინ ისე გაყინული სასისკი ვჭამე, კუჭი ლედნიკში მყავდა. მალე ქალიშვილებს წითელ წიგნში შეიტანე. ქათამმა იმხელა კვერცხი გამოჩეკა, გაოგნებული წიწილი გამოჩეკა. სურამელაშვილის მკერდა იმხელაზე გაანათა სახლში დავალიანება მიუვიდა. გაბრაზებულმა სვანმა თავი ისე მოიფხანა, ტივნის შერყევა დაემართა. მაია ასათიანმა ხელი იმხელაზე დაატრიალა, ბანკროტი მიუვიდა. მამაჩემი ისე ხვინავს დილას საბანს, დილს ვაძროხ პირიდა. მეზობელ სოფელში ხელი ჩამოიღე, ხელი ჩამოიღე. გაგეღიმა. ეგონა რომ აიფარა და ვერ დავინახავდი. გაგეღიმა, ძალიან კარგი, გაგეცინა, უფრო მეტსაც გეტყვი. გილოცავთ ბიჭებო, 100 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. ერთი თხოვნა მაქვს. არ გადავარდეთ, გეხვეწეთ ცენტრში იქნებთ და უკან იწევიან და სულ მგონია რომ გადავარდებიან. კარგი, 100 ლარი აქვთ ბიჭებს, ვაგრძელებთ თუ უწყვეტთ თამაშს? მოდი გავაგრძელებთ ერთ. გავაგრძელებთ. 3 2 1. მეზობელ სოფელში ისეთი სიღარიბეა, რუჩქებს პირდაპირ მტვარს აჭედებენ. ჩემ მეზობელს იმა დამოხედვა არ მინდა ნიკა. როგორი ცუდი და ბოროტი ხუმრობა იყო, რო წარმოიდგენ. მაგრამ გაამართლა. 200 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები, პირველივე ხუმრობა. არ ვიცოდი მე. ბიჭებო, წინ არის 400 ლარი და 1000 ლარი. თუ ესეთი ხუმრობები გაქვთ, გარანტირებულად მოგებულია. გავაგრძელებთ. აი ეს. რატო არ სამი, რატო არ გააგრძელებენ? 2 1. ჩემ მეზობელს სიმაღლიც ისე ეშინია, ცოლთან პირველი ღამე იატაკზე ქონა. მარნეულში იმდენი პომიდორი მოვიდა, ადგილობრივი ფერმერები კუჭში ტომატ-პასტას გადიოდნენ. თურქული სერიალები მინისტრის ნათესავებივით გამრავლდა. ჩაინიკას თმები ისე გაცვივდა, თავი ქუსზე გახეული ნასკივით აქვს. ანდაზა, ქალიშვილი ვაჟიშვილთან რომ დააბა, ან ზნეს იცვლის, ან მიცემსო. ქუთაისელი კაი ბიჭი ისე გასუქდა, ვეღარ იცუცქება. არაბიძემ იმდენჯერ გაიცინა, ვალებში გადავარდა. ანდაზა, კარგი ჰომოსექსუალები მათ რახს არ დაირტყავს. ქუთაისელ ზანტს იმდენი ვალები ჰქონდა, ფულის საჭრელი მანქანა გაყიდა. ჭიათურაში ისეთი ციცივეებია, მტრედები დუბლიონკებით დაფრინავენ. საქართველოს ბიუჯეტი ქალიშვილებივით შემცირდა. ქალიშვილები მალე დინოზავრებივით გადაშენდებიან. ჭიათურაში ისეთი ნაძვის ხე იყო, რომ ლაპარაკიც არ ღირს. ახლა რა? რა მაგარი იყო. და როგორ გადაფურცლე? ორივე ერთად გადაფურცლე. აი ახლა რა? ახლა რა უკვე. კი, იცი, რო არ არის, იქნება ვინმე ჩააბატა. აგერია ძმაო. აა ძალიან მაგარი იყო. გილოცავთ ბიჭებო, 400 ლარი თქვენი აპლოდისმენტები. გენიალური დასასრული იყო. აი რა ვქნა. ვაგრძელებთ. ვეღარ ვაგრძელებთ. კარგია, ნუ რაღაცა თამაშს წყვეტ და ფაქტია რომ წყვეტ თამაშს. დამსახურებული 400 ლარი გაიღო ესე იგი. იქნება და მოიგო რა. მე მგონი მოიგებ. იქნებ მოიგებენ? გააგრძელებ. არა, გავაღოთ სეიფი. აპლოდისმენტები. აა, ძალიან მაგარი იყო. 350-ის მეტი არა მაქვს და იქნებ ცოტა. გახვამდის დიდი მადლობა მომზადებისთვის. ბედნიერად აპლოდისმენტები დამსახურებული..